ერთხელ მოგესალმებით ურთასო მეგობრებო და მსმენელებო. ახლა მე თქვენ გთავაზობ ჯინ კოდის ინტერვიუს, რომელიც მან მიცა დენის არხს. Сегодня у меня в гостях ახლა ვიგანახებთ. აი ეს ქალბატონია დენი. ჯინკოც სახეს არ ანახებს. ჯინკოდი ყავდა მაიკ სალასაც. დენი ეკითხება ჯინ დეკოც. შენზე ლაპარაკობენ რომ შენ ხარო რუხების მხარესო, რასაკვირველია ეს ტყუილი არ რადგან მე შენ გიცნობ და ეს არის ჩემი შეურაცხყოფაო, რომ შენ ბრავდებაო რუხების მხარდაჭერა. ჯინ დეკოდი პასუხობს, მეო გავშიფრეო ალფა დრაკონიელების და რუხების ინფორმაციაო, მაგრამ ესენი არ არიან ის არსებები, რომლებიც მე ძალიან მაინტერესებსო. ესენი არიან მტაცებლებიო და ბნელი საქმის ჩამდენიო. აქ საუბარი მიდის ნახევრად სინთეტიკური, ნახევრად ტექნოლოგიური გრეტა ზეტებზე, რომლებიც იმდენჯერ იყვნენ კლონირებული, რომ არ შეეძლოთ გამრავლება. მათ თქვეს, რომ ისინი არიან სახეობა, რომელიც მალე გაქრება და ამიტომ ალიანსმა მათ დაეხმარა. არის მათი მეორე ნაწილი, რომლებიც ჩვეულებრივად მრავლდებიან და ამაში მათ დაეხმარა ალიანსმა. ასე რომ ამ ჯგუფთან ყველაფერი რიგზეა. მე არ ვიტყოდი, რომ ეს ჯგუფი მაინტერესებს, მაგრამ ისინი არიან ნორმალურები. ეს სახეობები, რომლებიც მე ხა ვახსენე, მე მათ ყვებოდიო და სხვებზეც, მაგალითად ბორჯიოზეო. ღვთის ლოცველებზე და იმაზე, ვინც მიისწრაფება ბნელი საქმეების ჩადენისკენო, რადგან ხალხს აინტერესებდა მათზე ინფორმაცია. ისინი კი, რომლებიც იყვნენ დაკავშირებული ჩრდილოვან სახელმწიფოსთან, ნაცისტურ ხაზთან, იმ დროს და დღემდე, რომლებზეც უილიამ ტოპკინსიც საუბრობდა, ბნელი ფლოტის ყოველ ხომალდზე არის ალფა დრაკონისი და ბოლო დროს მათ ამის გამო პრობლემები აქვს. ალფა დრაკონისები, ესენი არიან დრაკონიელები მაღალი ელიტური ესე იგი კასტიდან. ეს მაღალი კასტა არის თეთრი ფერის, თუ არ ვცდები, მათ ფრთებიც აქვთ ზოგიერთებს. ხო, მერე სხვა ფერის მოყვება, როგორც დავდება კასტა, ფერი ეცვლება ისე და ბოლო კასტა არის მუშათა კასტა მათში, ხო? კიდევ იყო მეხუთე კოლონა, რომელიც გადავიდა ალიანსის მხარეს და ეს კოლონა ძალიან მრავალრიცხოვანია. როდესაც მე გავემგზავრე განიმედაზე კონფერენციაზე ინფორმაციის მოსაპოვებლად, იქ მე შევხვდი ორ ალფა დრაკონის და შიშმა შევიპყროო. მე ვფიქრობდი, რასაკეთებენ ისინი იქ განიმედზე კონფერენციაზე. მეგონა რომ ისინი დააპატიმრეს, რადგან ისინი ძალიან ძლიერები არიან და საშიში. მათ აქვთ ექსტრასენსორული უნარები, აქვთ განვითარებული ტელეპათია, ადამიანებისთვის ძალიან საშიშროები არიან. მე რასაკვირველია დაძაბული ვიყავი მაგათმა თქვეს, რომ ისინი არიან მომავალში ისინი უნდა განადგურდნენ. გაქრებიან როგორც ერი, როგორც ცივილიზაცია მომავალში. და ეს ხდებაო თქვენ გამო, ეს იგი ადამიანების გამო. მაგათმა შეიხედეს მომავალში და ნახეს ადამიანება როგორ გაშიფრეს მათი წარსული. ეს იყო მანამდე, სანამ დრაკონიელები ხელს მოაწყვეტდნენ კონტრაქტს და მანამ სანამ მათი დედოფალი იმ დროს წარსულში გაყიდდა მაგათ კოლექტიურ გონებას. მიყიდდა კოლექტიურ გონებას. ანუ მიყიდა წარსულში თავისი ცივილიზაცია, თავისი ხალხი, ხალხი ვთქვათ ეგრეთ წყალებში, ხელოვნურ ინტელექტს.
და მაგათმა შეიხედეს წარსულში, შორეულ წარსულში და ნახეს, რომ მრავალი საუკუნეების უკან იყვნენ ბრწყინვალე რასა და ამიტომ ახლა ისინი გადმოვიდნენ ჩვენ მხარეს. მე დამშვიდიო, მაგრამ მაინც ცოტა შიშობდიო, რადგან ისინი არიანო ძლიერები და საშიშნი და მათ ხეცური საქციელები აქვთო. კიდევ არიან რაფტორები, რომლებზეც მე ვყვებოდიო, ისინიც მოკავშირეები გახდნენო. რაფტორებს ახლა მე არის ეს კაცი ყვება თუ არ მახსოვს. მე მათზე მონასვენი მაქვს. რაფტორები არიან გრძელცხვირა, კბლებიანი, აქვენ 3 თუ 4 ბჭყალები გრძელი ესა თითები გრძელი ბჭყალებით. ეს ის რაფტორებია, რომლებმაც თავს დაესხნენ პენიბრელი ყვებოდა სკოლაში რომ სწავლობდა, სასადილოში იყვნენ ბავშვები და ამათ ესე იგი დროის მე ხომ გითხარით რომ დროის ხაზი რაღაც ტექნოლოგიებით შეგიძლია დაბრუნდე უკან წახვიდე წინ. ხო და ამ რაფტორებსაც ჰქონდათ ეს დროის ტექნოლოგია და წარსულში მოხვედრილან იმ მომენტში ხო რაღაცნაირად მოუხერხებიათ იქ მოხვედრა, არ ვიცი, კარიბჭე არ მახსოვს ზუსტად, კარიბჭე გახსნეს თუ თხრილი გააკეთეს, ასეა თუ ისია, მოხდნენ იქ. კი, ბევრი ბავშვი დაიღუპა, მაგრამ პენიბრელი შეძლო მის ახლოს მდგომარე ბავშვები გადაერჩინა. მას ისეთი როგორ გითხრათ, უნარი გაჩნდა, რაღაცა ველს ქმნიდა და ამ ველით გადაეფარა ამ ბავშვებს, რომ რაფტორები ვერ მოახლოვდნენ მათ. ხო, იმ საშიშროების მომენტში ეს უნარი განუვითარდა, გაეხსნა ამას. პენის ბევრი სხვა უნარებიც ჰქონდა იქ განვითარებული. და ასეთი რაფტორები მიწის ქვეშაც ბინადრობენ. ისინი არიან 3 სახეობის. რაფტორების დედოფალმაც შეიხედა მომავალში და იქ ნახეს, რომ იგენიც გაქრებიან როგორც ცივილიზაცია და ამიტომ შეუერთდა ალიანს. მან თქვა, რომ თუ არ ვიქნებითო კაცობრიობის ხარეს, ისინი გადადგურდებიან. იცითო, ისინი დღემდე გვიყურებენო ჩვენ როგორც საკვებს. და კიდევ ვინმე რომ წამოიდგინეთ, ვინმე გიყურებს, აი მაგალითად ალფა დრაკონისი ავიღოთ. შენ იცი რომ მართლი ისინი გიყურებენ შენ როგორც საჭმელს, ხო? და თან კიდე რომ კითხულობენ შენ აზრებს, ეს ყველაზე მეტი საშინელებაა. ეს იგრძნობა, როდესაც შენ აზრებს კითხულობენ. შენ გრძნობ, მაგი როგორ ფიქრობს, როგორ მოსდის ნერწყვი შენ დანახვაზე. რასაკვირველია, კომფორტული არ არის იმყოფებოდი ისეთ არსებებთან, რომლებიც შენ გიყურებენ და ნერწყვი მოსდი და შენზე ფიქრობენ როგორც საკვებზე. და თან შენ ტელეპათიურად კითხულობენ. არის ბიოლოგიური სახეობები, რომლებიც იქ იყვნენ ჩემი ელჩები და რომლებიც არიან გონიერი არსებები. ჩემი მთავარი ელჩები იყვნენ ტიტებიო. ოღონდ საუბარია გონიერ ტიტებზე. ეს არის მცენარე ტიტა, სიმაღლით 9 ფუტი, ის ფლობს გონებას და შეუძლია საუბარი. ლაპარაკი შეუძლია. თუ არ უნდა საუბარი, ტელეპათიურად დაგელაპარაკებაო. და ეს არ იწვევს ტკივილს და აგრესიულობას, ასე რომ ისინი მე მართლა მომწონ. კიდევ არის ერთი მცენარე, რომელიც გავს ზარებს რო ჩამოგავს ყვავილი, ზარს რომ ჩამოგავს, ისეთი ფორმისაა. და ეს მცენარე, რომელიც გავდა ზარს, იყო ჩემი თარგმნელი. რადგან მას შეუძლია ბჟღერა დული ბგერების გადაცემა ყველა ენაზე. მე შეიძლება არასწორად გამოვთქვი, ამ ყვავილის ტკრიალა ბგერა ჟღერს შემდგომ სხვადასხვა ენაზე. და კიდევ რთული ის არის, რომ როდესაც უყურებო არსებებს მაღალ ვიბრაციულ დონეზე, რომლებიც ვიბრირებენ მაღალ დონეზე, ხედავო ტალღებს და
ხედელობა მიუჩვეველიაო, შენ არსებას უყურებო და მის გარშემო ვიბრაციები მოჩასო ტალღებივით. ეს იგივე სიტუაციაა, მაგალითად, რომ მიდიხარ ნავით ან გემი და წყალს უყურებ. ან ზევიდან იყურები ქვევით. აგრეთვე პლაზმური ცივილიზაციაც გამოიყურებაო მასე და პლაზმური ცივილიზაციები ცხოვრობენ მზეზე. და ეს პლაზმური არსებები უნდა იყვნენ სპეციალურ კამერებში, ხო, კონფერენციაზე უნდა დასწრება. თუ ვინმე არ არის ორგანული იმ გაგებაში, როგორც ჩვენ გვესმის, ხო, ჩვენ შეზღუდულები ვართ ჩვენი გაგებაში, მაგრამ ჩვენ არა ვართ შეზღუდულები კოსმოსური პროგრამების გაგებაში. მათ აქვთო წინწასული განვითარებული ტექნოლოგიებიო, მაგრამ სკოლის ცოდნიდან ჩვენ ვიცით ძალიან ცოტა რამ, მხოლოდ ის, რომ ორგანული სიცოცხლე შედგება ამ და ამ ელემენტებისაგან. და ეს სულ ხომ ასე არა, არის სიცოცხლე, რომელიც წარმოადგენს ენერგეტიკულ ველს, ხო, ენერგიების სახით, ან პლაზმის სახით და კიდე სხვა ენერგეტიკული სხეულების სახით. მაგალითად, ჩვენ ხო გვასწავლეთ, რომ მხოლოდ ბიოლოგიურად ორგანული მცენარე იქნება, ცხოველი იქნება, თუ ადამიანი, თუ წყლის მობინადრე, აი, ესენი შედგებიან. მეტი სხვანაირი სხეულები არ არსებობს, ხო? ხო. აი, ამას გვასწავლიდნენ. ამის იქით არაფერი უსწავლებია ჩვენთვის. რაც შეეხება სხეულების ფორმებს. და ეს სხეულები, მაღალგანზომილებიანი სხეულები ელემენტებისგან არ შედგებიან. აბსოლუტმა ღმერთმა შექმნა ყველაფერი ცოცხალი. თუ დაფიქრდები და გაიგე, რომ ყველაფერი ცოცხალია, იწყებ იმის გაცნობიერებას, რომ ყველაფერი ის, რასაც ჩვენ გვეუბნებოდნენ, არსებობს სინამდვილეში. მაგალითად, ფერიები და სხვა არსებები, რომლებიც ჩვენ გონია მიფი და ლეგენდა, მითოლოგია ან ზღაპარი გონია, სხვა სივრცეებიდან, სხვა დროის რეალობებიდან, სადაც სიცოცხლე საერთოდ ცხოვრება პლანეტაზე ისეა მოწყობილი, რომ ასეთი არსებები არსებობდნენ. და ზოგჯერ მათ შეუძლიათ ჩვენ რეალობაში შემოვიდნენ. ახლა, რადგან ჩამოვაგდეთ რეალობაზე საუბარი, თქვენ რადგან ფერიებს და სხვა არსებებს ვერ ხედავთ, ესე იგი ეს არის ზღაპარი და არა, ბევრი ფიქრობს მასზე და ზოგმა შეიძლება სატანურიც არისო გაიფიქროს, მაგრამ ახლა მე ეხლა ხო, ჩემმა და მეჩხუბა, ვიკამათეთ იმაზე, რომ მე ვუსმენ ერთ არხს, რეალნი მისიჩისკი ისტორი, რომელიც მიყავს ალენა ვოლკოვას, ომსკში ცხოვრობს ეს ქალბატონი და ამ ქალბატონს ბავშვობაში ერთმა მოხუცმა კაცმა გადასცა მისი შავი ძალა, რომ წამოიზარდა და უკვე გააცნობიერა მისი ძალა, მას ის მოხდა კლანში, თეთრი ძალის კლანში. რუსეთში ბევრია ასეთი კლანები, ძალიან ბევრი და მათ დადო ფოტოები, ის დადის, ხალხს ეხმარება, ზოგჯერ აი არსებობს, შეიძლება ბევრმა არ დაიჯეროს, მაგრამ არსებობს, ნათქვამი მაქვს მე პარალელური სამყაროები ძალიან საშიშია თურმე. შეიძლება ნებისმიერი მოხდეს პარალელურ სამყაროში. ერთხელ ალენას კი მოხდა და ისტორია აქვს ამაზე დადებული. არის ხვრელები წარსულში, მომავალში, ხვრელები უბრალოდ ამათა თუ იმ არსებების ესე იგი კატეგორიების, მაგალითად, იქ არსებობენ კი დემონური სამყაროები, ეს რასაკვირველია, ეს ხვრელები დავუქულია, მაგრამ ზოგჯერ ახერხებენ გადმოსვლას, გარღვევას და გადმოსვლას. არსებობს ძალიან საშიში დემონური ხვრელებიც, ისინი ნაკლებად გამოდიან, მაგრამ ხანდახან არ ღვევენ ისინიც და მე რა მინდა ვთქვა, შეიძლება ბევრმა ჩამთვალოს, რომ მე ეშმაკის ხარეს ვარ. არა, ამ ქალს იმიტომ ვუსვენ მე, რომ მაინტერესებს თუ რა არსებები არსებობენ, რომ შიში დავძლევ ყველაფრის წინაშე.
მე ღმერთი იმ სახით როგორცაც გადაგებენ დედამიწაზე აბრამული რელიგიების სახით მასი კი ამძამს მე ღმერთი მწამს აბსოლუტი შექმნელი და ჩვენში ყველაში არის ღმერთის ნაწილაკი ნაპერწკალი კი ყველაში არა ზოგში სულიც კი არა თუ აქვს სიცოცხლის ბოლოს უსულოდ რჩება კარგავს ცხოვრების გზაზე მე ამას და დავდე გადმოვდივრთე მე ის ხალი იმ ხალმაც უჩვენა ფოტოები და მე გადმოვდივრთე და დავდე Facebook-ზე მაგრამ ეს იმიტომ კი არ გამიკეთებია რომ ვინმე შევაშინო არამედ მართლადია ის იმ სახითა მაგრამ მას შეუძლია ბევრი სახე მიიღოს აი რო ამბობენ იმანო სული მიყიდაო ეშმაკს და სანაცვლოდ აი ეს მიიღო აი ასეთი სახი წასდგება მაგი ადამიანის წინაშე რომელიც ფოტო აჩვენა ყველა სალონა და აგრეთვე არსებების ფოტოებიც აქვს გადაღებული ახალი ფოტოები დაუდია მაგია მას იმიტომ კი არ აკეთებს რომ ხალხს შეეშინდეს არა ვინც მისი სვენდელი იგენ იყო შეჩეული არიან მეტი რამ უნდა გამაგვიროს მე და რამ შემაშინოს მაგრამ ეს იმას კი არ ნიშნავს მე ეშმას რომ მიყიდე სული შენ ძალით არავინ არ წაგართმევს სულს შენ თუ არ გინდა არავინ წაგართმევს ეს არ არის კოსმოსური პროგრამა რომ მოგდე და შენი სული მახეში გაებას მაგრამ მახეები არსებობს აქა რა მახეები თუ შენ ამახეში ჩავარდი სიძირის შემდეგ შენი სული თავისუფალი არ იქნება ხო მაგრამ მე ბრმად არაფერს ვენდობი მაგრამ ჩვენ ხო გაგვაჩნია მეექვსე გზნობა გაგვაჩნია რეზონანსი გაგვაჩნია გული ხო და რასაც გული მეუბნება რაც ჩემთან რეზონირებს მე მაგას ვიჯერებ იმიტომ რომ მე ხომ და თან ხომ ხედავს სულელი ხარ უნდა იყო ადამიანი როდესაც გელაპარაკება ტყუილს გეუბნება თუ არა ენერგეტიკულად ხო გზნობ რაღაცა შეგრძნება ხომ გაგაჩნია ჩვენ ხო გზნობდი არცეთი არა ვართ და მე უბრალოდ მე არ მეშინია მაგ პიროვნების იმიტომ რომ მე მივეჩვია მე უკვე არაფერი არ მიკვირს და მე ხოლმე გაუგებრობის და შეცდომის დაშვების მეშინია იმ ხრივ რომ შემთხვევით ჩემი სული მახეში არ გაებას მაგრამ როდესაც მე ვინმე ჭკუას მასწავლის და მეუბნება აი რატო დაადეს და კი ახლა შეიძლება ზოგიერთებს შეეშინდებაო ხალხს მაგრამ იქანე ვიდეოებში ისეთი რაღაცაში საშინელებები იდება იმ Facebook-ზე, YouTube-ზე ვისაც არ შეუძლია მისყურება არ უყურებს ხო? რაღაც ჩემი ერთი ფოტო გააგიშებს ხალხს ცუდად გახდეს. ამიტომაც ცუდა კამათი მომივიდა მე ასეთ რაღაცებს, იმიტომ საუბრობ ასეთ რაღაცებზე რომ ხალხი შეეჩვიოს. აი თქვენ ხომ ხედავთ თავიდან კი გიკვირს ძალიან რთული საყურებელია ლომი როგორ აყავს ადამიანის სხეული აქვს ხეზე ან მიათრევს ან ვეფხვი როგორ მიათრევს ან დათვი როგორ დაეცემა და მიათრევს ეს განა საშიში არა მგონია ის ფოტო ამაზე მეტი საშინელი საყურებელი იყოს ხო ის სიგმა ზის და ის კიდე მომენტალურად წამებში მოხდა მაგის ისა სურათის გადახება ის არ ჩერდება დიდხანს და როდესაც ორჯერ სიცოცხლე გადაარჩინა იმ ეშმაკმა ალიონასი მე თან კიდე რაღაც დავალება შეუსრულაო ეხმარება რაღაც სადაც მაგას არ მიუწვდება ხელი ალიონას თხოვს და ის რატო შეიძლება მაგალითად ეს იგივეა ჩვენ გარშემო ახლა საზოგადოება ქვია ჩვენ ხო მაგრამ არიან ნარკომანები, მრუშები, ქურდები, ელიტა. ხო? მაღალი ჩინის ქონე პირები, დიდრები, ღარიბები. აი, ხო, ახლა მე ცოტა პრიმიტიული მაგალითი მოვიყვანე, მაგრამ აი, წარმოიდგინეთ ახლა თქვენ ერთი არ მოგწონთ, ხო? მეორე მოგწონთ, მესამე არ მოგწონთ, მეოთხე მოგწონთ. აი, იმის გამო რომ ზოგს არ უყვარს ძალიან არ უყვარს მაგალითად რომელიღაც კატეგორიის ხალხი ხო მაგრამ ჩვენ ხო ვცხოვრობთ
ასე ვცხოვრობთ ჩვენ ყველანი ერთ სივრცეში. მე არავისთვის სული არ მივიყიდია. მე იმიტომ ვძობ, რომ ჩემი სული გადავარჩინო და შემდეგ შევძლო თავის დახტევა. ესაა მეტი არაფერი. და ასეთ არსებებს ვისი არსებობა არ ჯერათ მეცნიერები უწოდებენ მეცნიერები უწოდებენ მითოლოგიურ არსებებს. ხო. და კიდევ რაღაცნაირ ვერ გავიხსენე. კრიპტოიდებს. კრიპტოიდები. გაგიგონიათ ალბათ ეს სიტყვა. აი, კრიპტოიდები არიან მიფიურია, ეგრეთ წოდებული მიფიური არსებები, რომლის არსებობაში ბევრს არ წამს. და მეცნიერებმა ამათ დაარქვეს კრიპტოიდები. კრიპტოიდები უბრალოდ, მაპატიეთ. ფერიებს კიდევ უწოდებენ თუნდაც რეპლიკონებს. და ეგრეთ წოდებულ მიფიურ არსებებს შეუძლიათ ჩვენ სივრცეში გამოსვლა. ეს იმასაა დამოკიდებული თუ ენერგეტიკული ქარიშხალი სად იმყოფება. ენერგეტიკული ქარიშხალი ამ შემთხვევაში იგულისხმება ხვრელი. ხო. და ალენა ვოლკოვა არჩევს ამ ხვრელებს. წარსულის ხვრელს არჩევს დემონური ხვრელისაგან ან პარალელური სამყაროს ხვრელისაგან. არის კიდე ანომალური ზონები. მე არ ვიცი საქართველოში არის თუ არა ანომალური ზონები. რუსეთში არის. არის ისეთი ადგილები, სადაც ბალახი იზრდება წლებად. და მათი ნახვა ამ ფერიების ნახვა შეიძლება ყველგან. Я имею в виду, что в каждой цивилизации, которую мы когда-либо обнаруживали на Земле, ყოველ ცივილიზაციაში, რომელსაც ჩვენ აღმოვაჩინეთ ხოლმე დედამიწაზე, იყო რაღაც ამდაგვარი. არიან კიდე ისეთი ცივილიზაცია, რომელსაც მე ვუწოდებ პატარა კაცუნებს. ისინი არ არიან მიწიერი არსებები. ეს პატარა კაცუნები არიან არსებების სხვა განზომილებებიდან. ისინი ძალიან კეთილები არიან და ნაზები. ეხმარებიან ბუნებას, ადამიანებს და მათ ძალიან უყვართ ბავშვებზე ყურადღების მიქცევა. რაც ეხება იმას, თუ რას ამბობენ რეპტილოიდებზე და რუხებზე, ეს ჩემი საქმე არაა. მე მათგან შორს ვიკავებ თავს. თქვენ ახსენეთ რაპტორები. ეუბნება დენი, წამყვანი. მე გავახსენდა უცებ იურკის პარკის პერიოდი. თქვენ სად ნახეთ ისინი? საიდუმლო კოსმოსურ პროგრამებში დენი ესა სტუმარი სახელი დამავიწყდა ჯიმი გონი. ჯინდეკონი პასუხობს, რომ მე არ მონაწილეობდიო კოსმოსურ პროგრამებში. მე ახახან მომიწვიესო იქ. ხო, ახლა რაც შეეხება ნანოტექნოლოგიებს. თურმე ნანოტექნოლოგიები იკვებებიან ელექტროდენით, რომელსაც იღებენ ერიტროციტებისაგან. მათ აქვთ ნათება მოლურჯო. ხო, ჩაატარეს ასეთი გამოკვლევა სისხლი მინასე დაიტანეს, გაახმეს 2 წლის შემდეგ მიკროსკოპში ჩახედეს. ხო, მაზოკებს ხო აკეთებენ? ვიც ლაბორატორიაში მუშაობ, ალბათ გამიქეთ რაზეა საუბარი. და 2 წლის შემდეგ მიკროსკოპის ქვეშ ჩახედეს ამინას გამხმარი სისხლით. და ეს ნანო ნაწილაკები ამ 2 წლის განმავლობაში გამრავლდა. არა, მაპატიეთ, არასწორად ვთქვი. აღდგა ეს ნანო ნაწილაკები, აღდგა. გამხმარი ხომ იყო და აღდგა. გაცოცხლდა.
ხო და არა მე არ შემშლია ჯინკო დეკოდმა თქვა ნანო ეს ნანო ნაწილაკების რაოდენობა მოიმატაო და მე ვიკითხეო შეუძლია თუ არა ნანო ნაწილაკებს გვამში გამრავლება მე ვნახეო ვიდეო სადაც სპეციალური ტექნოლოგიების საშუალებითო სასაფლაოზე ეძებენო სიგნალებს პოულობენო სიგნალებს რომლებიც მოდიანო მიწის ქვევიდან 2 მეტროს სიღრმიდან და განსაზღვრავენ ამ სიგნალების წყაროს და გვამში თურმე ამ ნანონაწილაკების რაოდენობა იმატებს მაგალითად გრაფენი წვრილ მილებად იქცევა ხომ იცი რომ ჩხილები იყიდება ხო ამდაგვარად იღებს მილების ფორმას და იმიორებს ადამიანის ტვინის სტრუქტურას გრაფენი Система. და ის ესე იგი აღადგენს ადამიანის სტრუქტურას ის ქმნის კრემნიულ ფორმას გარსისა ეს არის ახალი სახეობა გომოგენეზი დენი ეკითხება ჯენ დიკოც ამ ჩვენ საუბარში სულ დამავიწყდაო რაპტორები შენ თქვიო რომ იმ 2 ალფა დრაკონის გარდა იქ იყო რაპტორებიც დენმა უპასუხა იმან ჯინდეკოდმა უპასუხა ხო იქ 2 ალფა დრაკონის გარდა იყო კიდევ 2 რაპტორი თან ისინიც არიანო კარგი ტელეპათები მაგრამ ისინი არ ძალადობენო ძალით არ კითხულობენო აზრს არ არიანო აკვიატებულები როგორც თქვა ჯინმა დეკოდმა რაპტორების დედოფალმა ნახა დიდი ხანი უკვე რაც ნახა მისი მომავალი და მიხვდა რომ თუ ისინი არ ითანამშრომლებენ კაცობრიობასთან მათ გაანადგურებენ ამიტომ ისინი შეუერთდნენ ალიანსს დრაკონების წინააღმდეგ საბრძოლველად თუმცა ადრე იყვნენ დრაკონიელების ხარეს რამიდა კიდევ დავამატო არ შეგეშალოთ ეს დრაკონიელები დრაკონებთან დრაკონები სულ სხვა განიმეძე სილცე არისო როგორ გითხრათ აკეცილი განსომილებების მიხედვით რადგან არსებები იმდენი იყვნენო იმდენი ესე იგი ძალიან ბევრი არსებები იყვნენო ძალიან ბევრი ხო ისინი არ დაეტეოდნენ და ამიტომ განსომილებების მიხედვით იყო აკეცილი სივრცე თან განიმეძე კონფერენციაზე იყო ნაირ-ნაირი არსებები როგორებიც კი არსებობს კოსმოსურ სივრცეში მცირე ზომიდან დაწყებული უზარმაზარი ზომი დამთავრებული რომლებსაც უწევდათ სხვა სივრცეში ყოფნა რადგან იქ არ ეტეოდნენ და როგორც თქვა წინათ ამას წინათ მეც ვახსენე რომ აგრეთვე იყვნენ არსებები რომლებიც შედგებოდნენ სუფთა ენერგიისაგან და იყვნენ არსებები რომლებიც მეტანით სუნთქავენო მეტანს სუნთქავენო ჟანგბადის მაგივრად ხო დენიმ უპასუხა ხო ჩვენ იმას ქმნითო ხოლმე რაც გვაქვსო ნანახი რატომ და ჯეიმს ჯინდეკოდმა უთხრა რომ ის ენერგეტიკული არსებებიო რომლებიც იყვნენ კონფერენციაზე შედგებოდაო ნავახო რომ ხატავსო მიწაზე მაგ უზორსო გავდაო ისეთი ფორმის არიანო მაგრამ ენერგეტიკული არისო კიდე ცივილიზაცია კვანტური განტოლება არ გაგეცინოთ მართლა არის ასეთი ცივილიზაცია კვანტური განტოლება რომელიც საუბრობს განტოლებებით და იმისის რომ გაიგო თუ ისინი რაზე საუბრობენ უნდა იცოდე მათემატიკური ანალიზი და საკურველი ეს დაუჯერებელია ისინი ამ ცივილიზაციას უწოდებენ ვარსკვლავურ არსებად ხო რა დენი ეკითხება რა მიზეზით შეგროვდითო იქა თქვენ კონფერენციაზე იქ ესწრებოდნენ
მშენებლების კავშირი ესწრებოდნენ ფედერაციები სამყაროთა შორისო მეომრების ფედერაცია მზის სისტემის პროგრამა ბევრ პროგრამასთან თემებთან დაკავშირებით იყო კონფერენცია სამხედრო საწარმო კომპლექსი გაერთიანდა იმისთვის რომ გაარკვიოს თუ რა ხდება მზის სისტემაში და რა იქნება შემდგომში იმ დროისთვის ჩვენ მზის სისტემას ხურავდით და ბევრს მოუწევს ნებართვის აღება რომ შემოვიდნენ და მათ მოუწევთ შემოსვლა დაცვის თანხლებით ვისაც შემოუშვებენ მათ თვალყურს ადევნებენ რადგან მარსიანული კოლონიის გავლით ყოველთვე გადის 900-მდე სახეობა ისინი მოფრინავენ სხვადასხვა ნივთების ან სხვადასხვა მიზნების გამო უმეტესწილად იმისთვის რომ ხომალდები გარემონტონ ხო ვერ ხომალდს აქვს ტექნიკური პრობლემები რადგან ადამიანის მიერ გამოგონებული ტექნოლოგიები უпроსტად ჩვენი ტექნოლოგიები არ განირჩევა ბევრი ტექნოლოგიებისაგან მაგრამ ბევრისთვის ბევრი ცივილიზაციისთვის ჩვენი ტექნოლოგიებიც კი არის მიუწვდომელი ხო და ბავშვები რომ იყავდათო კოსმოსში ახლა ასეთ რაღაც არ იქნებაო ბავშვს თუ უნახავენო ხომალდზე ბავშვს ჩამოართმევენო და სარეაბილიტაციოდ გაგზავნიანო დენი მეუბნება ეს ალბათ ეხებაო იმ რეპტილოიდებს და რუხებსო რომლებიც არ მოფრინავენო და ვერც მიყავთო დიდები და ბავშვებიო დამსეში და მის მიდამოებში გასაწმენდიაო ტერიტორია ხო დენიმ უთხრა წამყვანმა რომ ხო ამაზე ვილაპარაკოთო ახლა მოდი ახლა გადავიდეთო თემა დამსესთან დაკავშირებითო დამსე არის ქალაქი ტერიტორია მაგრამ მე აგრეთვე მინდაო თქვენ გამოკითხოთო კარგად კიდევ თუ ვიშეხტითო კიდევ განიმეძე დენი ეკითხება თქვენ გსმენიათო გალაქტიკური სამყაროების ფედერაციაზეო რამ ჯინდეკოდი პასუხობს რამდენად მე ვიციო ეს არისო გალაქტიკური ალიანსი და არაერთიო რადგან ადამიანებს აქვთო თავისი ცურწმენები ხალხი გისმენს მაგრამ ვერ გებულობთ შენ ნათქვამს ხალხს უნდა იმისი მოსმენა რაც მათ სურს ისმენენ ერთს ფიქრობენ კი მეორეს ბევრი იმათაგან ვიც ადრე იყო ჩემ მხარეს დღეს ჩამომშორდნენ და მაწერენ ისეთ რაღაცებს რაც მე არ მithქვამსო ჯინდი კოდი ამბობს ყველაზე საშიში პერიოდი ეს არის ომის ყველაზე საშიში პერიოდი არის როდესაც ომი თავდება მეორე მსოფლიო ომის დროს როდესაც მოკავშირეები იყვნენ გერმანიაში მათ ნახეს ყველაზე დიდი დანაკარგი გერმანელები ისე ძლიერ იბრძოდნენ თუმცა ეს ხონდათ რომ აკეთდნენ ომს მაგრამ მაინც მონდომებით იბრძოდნენ თუმცა მათ ჰქონდათ მომზადებული ბაზა 211 მაგრამ მათ არ იცოდნენ რომ სამშობლოს დაკარგავდნენ უბრალოდ მათ იცოდნენ რომ სამშობლოს დაკარგავდნენ მაგრამ მაინც იბრძოდნენ ძლიერ ისე ძლიერ რომ მოკავშირეებმა ყველაზე დიდი დანაკარგი განიცადეს იგივე ხდება ჩრდილოვანი სახელმწიფოსთან თუმცა მაგათ ესმით რომ ისინი ვერ მოიგებენ მაგრამ წაგებული აქვთ ეს ომი მაგრამ მაინც ებღაუჭებიან რაღაცას იმედი აქვთ რომ ყველაფერი შეიძლება და ისინი მოიგებენ ხო მე მინდაო თქვენ გითხრათო ამბობს ჯიმ დეკოდი რომ შურისძიების შეგრძნებას ნუაყვებითო მაღალი ვიბრაციები შეინარჩუნოთო არ ჩამოტიოთო ხელები ნუ გაღიზიანდებითო ნუ გაბრაზდებითო შიში
არ ჩაინერგოთო. დარჩით პოზიტიური მოსიყვარულე. იყო დრო, როდესაც გაავრცელეს ინფორმაცია, რომ ყინულოვანი პერიოდი დადგებაო, მაგრამ დადგაო ცხელი ამინდები. ამბობს დევიდი მეთქი, ჯინ დეკოდი და დენიმ დაამატა წამყვანმა, რომ ხო ჰიბრიდულ დრაკონილებს უნდათო კლიმატის შეცვლა, მზის დაჩრდილვა. მე არ ვცოდნიაო, რომ ბილ გეიტს ეთქვასო, რომ ეს გათბობა მთელი მსოფლიოს მასშტაბით ყოფილიყო ჭორი. ეს ინფორმაცია. როდესაც გეიტსმა ისადილა მელანისტა გამოვიდა და თქვა ესო, ამბობს ჯინ დეკოდი. როდესაც ირანმა დამბობა ისრაელის პენტაგონი, იქ იყო მიწისქვეშა ბუნკერი, რომელშიც ინახებოდა კომპრომატი ყველასე და ყველაფერზე, რაც კი ხდებოდა მსოფლიოში. კომპრომატი ყველა იმ გამყიდველი ადამიანებზე, რომლებიც არ იყვნენ სულთა ხელის პატრონი. უპირისპირდად წმინდა ხელის პატრონი. ფიქრობ, რომ ზოგი პროექტები, უმრავლესობა პროექტებისა დაიხურებაო როთშილდებს, ყველა ვინც წარმოადგენს ჩრდილოეთ სახელმწიფოს, ვინც წარმოადგენდა ომებიათ მესამე მსოფლიო ატომური ომის წამოწყება, მათ აქვენ მარაგში ყველანაირი თესლები, საკვები, პროდუქტები, რაც სჭირდებათ ომის შემდგომ პერიოდში. მას ჰქონდა დაგეგმილი შეეცვალათ კლიმატი, როგორც გითხარით, ჰქონდა დაგეგმილი სრული გაკონტროლება მოსახლეობისა. როგორც კი გაჩნდა რადარები, დაიწყეს ჩრდილოეთ სახელმწიფო დაიწყო ხომალდების ჩამოგდება, ამ უცხოპლანეტელების ხომალდების ჩამოგდება და უკანა, ასე ვთქვათ, კონსტრუირებით აშენებდნენ ახალ ხომალდებს, ქმნიდნენ ლაბორატორიებში ან ტერმინალებში. მათ აგრეთვე აქვს შეერაღებაზე სხვადასხვა თანამედროვე ტექნოლოგიები და სხივური იარაღი და მათ ჰქონდათ ალტერნატიული ვარიანტი ნომერი 4 შემოშავებული. თუ მოხდებოდა ყველაფერი მათ გეგმის მიხედვით, მაგრამ სასიხარულოდ მათ გეგმის მიხედვით ეს არ მოხდა, არაფერი არ მოხდა. მათ ჰქონდათ რამდენიმე აშენებული შენობები მიწისქვეშ, მაგალითად აეროპორტ დანვერის მიწისქვეშ. მათ აგრეთვე აქვენ დნმ-ის კოლექცია, სახლი. აგრეთვე მათ ქონიათ სპეციალური შენობა, სადაც არის შენახული თუ სადმე იყო გადაღებული რამე ფილმები, ასე ვთქვათ, საცავი არის ამ კინოფირებისა. აგრეთვე იქ ამ დენვერის ქვეშ, აეროპორტ დენვერის ქვეშ არის რეზერვუარები დასალევი წყლით. რადგან მათზე განლაგებულია მილები, სადაც მიედინება სულთა წყალი, დასალევი წყალი და მაგ მილების ქვეშ განალაგეს ეს რეზერვუარი. ჯინ დეკოდი საუბრობს სვალკებზე, მე ვიფიქრე ალბათ ამ რობოტ თარგმნელს შეეშალა მეთქი, მაგრამ რამდენჯერმე გაიმეორა ეს. თურმე ქმნიან
ნაგავ საყრელებს, ეგრეთ წოდებულ სვალკებს, რომლის ქვეშ არის განლაგებული ბაზები. ესე იგი, კონსპირაციის სახით. და ასეთი ნაგავსაყრელები არის შექმნილი ბევრი ბაზების ზევით ტერიტორიებზე, ამერიკის ტერიტორიებზე. და სანამ ტრამპი მოვიდოდაო, წელიწადში რამდენიმე ბაზა შენდებოდაო, მაგრამ ტრამპის მოსვლის შემდეგო მხოლოდ ორ-ორი ბაზა შენდებოდაო. აგრეთვე მე ვიციო, რომ ანდრომედიანელების ტუნელები არისო, მიწის ქვეშ ერთ ადგილასო, ხო ირლანდიიდან ერთი ნაცნობი გამომეხმაურაო და თქვა, რომ იყო ვულკანის ამოფრქვევა, სინამდვილეში ეს ყოფილა ნარჩენების ამოყრა. აქ ისლანდიაში ყოფილაო ნაგავსაყრელი და იქ მოხდაო ამოფრქვევა, ეგრეთ წოდებული ვულკანისა. ასეთი ერთ-ერთი ნაგავსაყრელი არის დულსეში. აი ამდაგვარად გამოიყურება რუკა. გაცრავად. ამდაგვარად გამოიყურება რუკა მიწისქვეშა ტუნელებით. უფრო ახლოს მოვიტანო? ერთ-ერთ ასეთ ტუნელში იყო ცენტრი, სადაც კეთდებოდა ოპერაციები ორგანოების ამასაღებად. ხო, აქ სადაც იყო ცენტრი განლაგებული საოპერაციო, მდებარეობდა მაგლენი. ეს არის მაგნიტური ცენტრი, ესე იგი მაგნიტური მატარებელი, რომელიც მაგნიტური ბალიშების მეშვეობით არის მიმაგრებული რელსებთან, ენერგეტიკულ რელსებთან, მაგნიტური რელსებთან, მაგნიტური ბალიშების მეშვეობით. მაგნიტური ველია და ამ ველზე მიმაგრებული მაგნიტური ბალიშებით მატარებელი კიდია. მასეთი მაგნიტური მატარებლები არის ჩინეთში და ისინი ამიცარებენ სიჩქარეს 640 კილომეტრამდე საათში. 40-იან წლებში ასეთ მატარებლებს ჰქონდათ სიჩქარე 200 კილომეტრი საათში. ახლა ისინი უფრო ჩქარა დადიან. აგერ კონსტრუქციის მაკეტი, რომელიც ჩამოგავს მთა შაიანს, სადაც არის განლაგებული წყალსაცავი და წყალსაცავი არა, წყალი მიმდინარეობს იქ, გაედინება მგონი და ამ წყალში არის განლაგებული წყალქვეშა ნავები. ამ მაკეტის ზედაპირზე კი განლაგებულია მაგისტრალების სისტემა და თვით მთიანი კომპლექსი. უпростоრად მაპატიეთ თვით მთიური კომპლექსი. კიდე განახებთ. ზევით მთიური კომპლექსია, მაგისტრალებია. ქვეშ კი წყალი და წყალში დაცურავენ ნავები. აგრეთვე ბაზები არის განლაგებული ალიასკაზე. ერთი ბაზა კაპუკაიას გარდა ყველა ბაზები განლაგებულია დედამიწის ქვეშ, სიღრმეში, ძალიან დიდ სიღრმეში, რომელიც გაშენებულია ჰიპერბორეელების ტუნელების სისტემის ქვეშ, ჰიპერბორეელების მიმართ აშენებული ოქროს გუმბათის ქვეშ. ოქროს გუმბათს შეუძლია უფასო დენი მოამარაგოს მთელი დედამიწა და აქ საუბარია კვანტურ არეულობაზე, არის ბრწყინვალე დაცვა და არის ბრწყინვალე მოვიწყდა რა თქვა. ბრწყინვალე დიდება.
ბრწყინვალე დიდება არისო ხომალდის დასახელება, რომლებიც იცავენ ჩვენ მზის სისტემას, ასტეროიდების სარტყლისაგან, ისინი შედიან მზის დაცვის სისტემაში, კოსმოსური ძალების შემადგენლობაში და ბრწყინვალე დაცვა არის ხომალდები, რომლებიც იცავენ მზის სისტემის შიდა მხარეს, ასტეროიდების სარტყლისაგან. მეორე და მესამე საწყობები, რომლებიც არის განლაგებული ალიასკაში, შეერთებული ერთმანეთთან და ქმნიან ერთიან მთლიანობას. ახლა ეს ორი საწყობი შეერთეს ერთმანეთს და ეს არის დელტა ჯვარედინი და ფორტ გრილი. და ისინი არიან განლაგებული იმავე რაიონში, სადაც დელტა ჯვარედინი. თავიდან ეს იყო დელტა ჯვარედინი და ფორტ გრილი. შემდეგ ბოლო 20 წლის განმავლობაში ორი საწყობი გაერთიანეს და შექმნეს ერთი და ახლა მას აქვს ორი შესასვლელი. და ეს არის გოლდენ დოგის კომპლექსის ნაწილი. და შემდეგ დელტა ჯვარედინის და ფორტ გრილის გაგრძელებაზე მდებარეობს შახტა აი ამ შენობის ქვეშ, ამ ქვედა ნაცრისფერი შენობის ქვეშ არის განლაგებული უზარმაზარი მიწისქვეშა სივრცე. შემდეგ კი ავიაბაზა ელექსონი, რომელიც განლაგებულია ფერბენქსის ადგილს მოშორებით, არის მთავარი ბაზა 354 ოპერატიული ჯგუფისა და მის ფუნქციაში შედის ამერიკის კოსმოსური ძალების ხარდაჭერა. იქაც არის მდებარეობს მიწისქვეშა ტერიტორია, რომელსაც გააჩნია თანამედროვე ანტიგრავიტაციული დანადგარები, რომელიც შექმნეს ორიგინალური ტექნოლოგიის საფუძველზე. ესე იგი, წარსული საუკუნის 50-იან წლებში სიღრმისეული მთავრობა მიიღო კონტროლი ანტიგრავიტაციაზე. 90-იან წლებში კი ეს კონტროლი მიიღო ალიანსმა. 1997 წელს ეს ბაზა გახდა მნიშვნელოვანი ბაზა კომპონენტი ამ ბაზისა გახდა მნიშვნელოვანი კომპონენტი ლუჩეზარნ სტრაშ, ანუ გასხივოსებული ცველები, რომლებიც იყვნენ მზის დაცვის შემადგენლობაში და მნიშვნელოვანი იყო ელიტისთვის, იმდროინდელი ელიტისთვის. და თუმცა ახლა აშენებული ეს ობიექტი ემსახურება სხვა საბაზო მიწისქვეშა საბაზო ობიექტებს, რომლებიც ეკუთვნოდნენ სიღრმისეულ ხელისუფლებას ალიასკაზე. მომავალში კი გახდება მნიშვნელოვანი კომპონენტი სისტემისა Golden Gate. ამდაგვარად ავიაბაზა ელისონი გაერთიანებულია, გაერთიანებულია ზომით პატარა მასშტაბის გუმბათთან, ოქროს გუმბათთან, პატარა მასშტაბის ოქროს გუმბათთან, ელმედორ ფრიჩის ბაზაზე, რომლებიც ამ ორი ობიექტის მიწისქვეშ არის განლაგებული. ბაზა ელმედორ ფრიჩისი აგრეთვე არის განლაგებული ფერბენქსში, ალიასკაში და არის გაერთიანებული ხელმძღვანელობის PVO-ს ცენტრი ალიასკაზე. ეს არის გაერთიანებული ბაზა. თვითბაზა ელმედორ ფრიჩის იყო შექმნილი 2010 წელს. ამ ბაზის გუმბათი პირდაპირ არის დაკავშირებული ელისონის ბაზის გუმბათთან და ეს ხედია იმ გაერთიანებული ბაზისა. ეს არის ბაზა გრენდ ალენი. ეს ბაზა გამოიყენება ყველა მასალის შესანახად, რომელიც წლების განმავლობაში გროვდებოდა ჩრდილოვანი სახელმწიფოს
ხელში და იყო მცდელობები ცდომა მიიღოთ ოქროს გუმბათთან. ჭილოვანი სახელმწიფო ცდილობდა გაეტეხა ეს კომპიუტერული სისტემა, რომელიც იყო კვანტურ პლაზმაზე დაფუძნებული და რომელიც შექმნეს ჰიპერბორეელებმა, მაგრამ მათ არაფერი გამოსდიოდათ. ისინი აგრძელებდნენ ბურღვას, მაგრამ არ გამოუვიდათ მაინც. ყველაფერი მოსინჯეს, მაგრამ ვერაფერი ვერ გააკეთეს და პირიქით ძალიან ცუდი შედეგებიც მიიღეს. მეშვიდე ბაზა არის განლაგებული მთა ხარპის ქვეშ და ძალიან ახლოს მასთან. ნაგავს საყრელი ხარპის ტერიტორიიდან არის განლაგებული სიახლოვეში, კოორდინატები 62 გრადუსი 20 წუთი, 50.33 მიასედი წამი, ჩრდილო სიგანისა და 145 გრადუსი 10 წუთი 24.48 წუთი წამში, სამხრეთი სიგრძისა სამუშაოები ხარპზე დაიწყო 1993 წელს. წაყვანი დენი ეუბნება, ეკითხება ჯინ დეკოდს, რა შეგიძლიათ თუ თქვათ ანდრომედაზეო. ერთი-ორჯერ ახსენა ჯინ დეკოდმა ანდრომედიანელები. უბრალოდ მე არ გადავთარგმნე, იმიტომ რომ თქვენთვის საინტერესო არ იქნებოდა. ხო და ახლა მოყვება. ხო, ანდრომედა თანავარსკვლავედი. ანდრომედა არ ვარდებაო. თუ თქვენ დააკვირდებითო ირმის ნახტომსო, შეაჩვენთო რომ ის ჩამოწეულიაო 54 გრადუსითო და ეტყობაო რომ ვარდებაო. თუ ირმის ნახტომის ჩრდილო პოლიუს დახედავთო, შეამჩნევთო რომ ის ბრუნავსო საწინააღმდეგო მიმართულებით, ისრის საათის მიმართულების საწინააღმდეგოდ და ის კარგი galaktikები, რომლებიც არ ვარდებიან, ბრუნავენ საათის ისრის მიმართულებით და პარალელურ ერთმანეთთან ეგრეთ წოდებულ სამყაროებში, რომლებიც მოგაგონებენ კვერცხის კოლოფს. რაღაც 8 კუთხედიანის მაგვარი ფორმის galaktikები არიან განლაგებული 4 ფენად, როგორც კვერცხის კოლოფი, ოღონდ არის რომ კოლოფს გულისხმობს 1000 ცალი როდენა თუ ბევრი რომდენა კახალდის კოლოფზე. და ეს თითქოს კვერცხის კოლოფები დგან არიან ერთმანეთზე. რა იგულისხმებთ თქვენ, როცა თქვითო რომ ანდრომედას galaktika დაეცაო? ჯინ დეკოდმა შეასწორა, არა, galaktika კი არ დავარდაო, მე ვთქვიო რომ galaktika ირმის ნახტომი დავარდაო. ანდრომედა ეს არის galaktika, რომლისგანაც დაეცა, გამოვარდა ირმის ნახტომი. ირმის ნახტომის მზის სისტემა დაეცა იმ ორას ანგელოსთან ერთად, რომლებაც უღალატეს ღვთაებრივ წყაროს. ისინი შეუერთდნენ ლუციფერის აჯანყებას. ამის შედეგად, ამ აჯანყების შედეგად ანდრომედას სივრცეში შეიქმნა ნახრედი. ეს მოხდა პლანეტა გაუსზე, სადაც კაცობრიობა თავის თავს უწოდებდა ტარებს. ტარა. და ამან გამოიწვია სივრცის მატერიაში გახრეჩვა და გამოიწვია შავი ხვრელის შექმნა. სისტემები ანდრომედიდან იქნა ჩათრეული ირმის ნახტომში. დენი თქვა რომ ანდრომედიანელები კარგები არიანო. ჯინ დეკოდმა დაუმოწმა. ირმის ნახტომი არის უზარმაზარი galaktika, უпроსორად ანდრომედა არისო დიდი galaktika და ირმის ნახტომი არც ისე დიდი galaktika არისო. ჩემო მსმენელებო, ვიდეო გძელი იყო, მაგრამ იქ მოყვანილი იყო მონაცემები ამერიკის ბაზებზე დასახელებები კი იცით. ინგლისურად როგორ თულად ჟღერს, თუ ენა არ იცი, დასახელებები ამა თუ იმ ადგილისა, თან ეს ბაზების დასახელებებია და მე გამომივიდა ძალიან შემოკლებული ეს ვიდეო, მაგრამ მე დავტოვე ის ინფორმაცია, რომელიც უფრო საინტერესო იქნებოდა.
თქვენთვის და ჩემთვის. იმედია ვიდეო მოგიტონებათ. ხო, ცოტა რაღაც მე ხასიათზე ვიყავ ვიდეოს რო წერდი, ამიტომ ბოდიში ხდით. ცოტა უხასიათობის გამო ხდება. ამიტომ დავდე ფოტო ჩიტუნას ფოტო მცირე წინწალა აწერია ფოტოს. ხო. მადლობა ყურადღებისთვის. დროებით.